დაიწყეთ სულიად ახალი, ინოვაციური და მსოფლიოს მასშტაბით თამამად შეიძლება ითქვას უპრეცედენტო პროექტის განხორციელება, რაც გულისხმობს პენიტენციურ დაწესებულებებში იუსტიციის სახლების გახსნას. ჩვენ აქტიურად დაიწყეთ დანაპირების შესრულება და დღეს უკვე რიგით მესამე იუსტიციის სახლი გავხსენით გდანის ნომერ 8 პენიტენციურ დაწესებულებაში. აღსანიშნავია ითქვას ის, რომ იუსტიციის სახლები აძლევს პატიმრებს იმის შესაძლებლობას, რომ შეუზღუდავად კონდეთ წვდომა სახელმწიფოს მიერ მიწოდებულ ყველა სერვისზე, რისი მიღებაც კომფორტულ გარემოში შეუძლიათ ჩვენს მოქალაქეებს იუსტიციის სახლებში. ასევე ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ პენიტენციურ სისტემაში მიმდინარე რეფორმების ფარგლებში ჩვენ დღეს გავხსენით ასევე ახალი სამზარეულო გდანის ნომერ 8 დაწესებულებაში, რაც კიდევ უფრო მეტად აამაღლებს მსჯავრდებულებისთვის საკვების უსაფრთხოების ხარისხს და ბუნებრივია ეს ყველაფერი არის ნათელი გამოხატულება იმისა, თუ რა დამოკიდებულება აქვს დღეს სახელმწიფოს მსჯავრდებულების მიმართ. დღეს ნომერ 8 პენიტენციურ დაწესებულებაში გაიხსნა იუსტიციის სახლი, რომელიც საშუალებას იძლევა მოწოდებული სერვისები მიიღონ როგორც ბრალდებულებმა და მსჯავრდებულებმა, ასევე ჩვენ თანამშრომლებმა.